მამის მინეხ შენ ყველაფერს გაპატიებ ეხავე თუ ადგები და რაც კი ხე გაქვს დაყრი ძირს არ მჭირდება შენი პატიება რა ო ამის მინე ფლენდრი ბრალდა ფლენდრი ფრენდლი ფაიერი უნდა ჩავთო და შენ ახე რა გიქნა სანამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებთ მეგობრებო მინდა შემოგთავაზოთ ჩემი მეორე არხი სადაც ვდებ ვლოგებს და თხოვნა იქნება აღწერაში მოცემული ლინკით გადახვიდეთ გამოიწეროთ არხი გააქტიროთ ზარისხილაკი და ახალი ვლოგიდეოს გახსენით უყურეთ და თუ მოგეწონებათ მაგ შემთხვევაში შეგიძლიათ მიალაიქოთ კიდეც ახლა კი წავედი და ვუყუროთ ვიდეოს მოგესალმებით მეგობრებო დაგიბრუნდით რაფტით ეპიზოდი ნომერი 4-ია და ბუმი ისევ ჩვენთან ერთად არის ბომინიო ჰეი ჰეი გაფიცები, აი ტობიმაც აუ აივანზე გამიშვიდა, აი ცა. აქ შეჭirdით, აი ესენი ავაშენეთ რაღაცეები, ბუმი ეხა ფერმას გადაიტანს ზემოთ სართულზე. ხო და ბიჭო, კიბეები რატომ რაღაც არ მომწონს, აი აქ რაღაც ცუდათა. აი ცი როგორ რაღაც გავაკეთოთ? ანუ ყურე. მოდი. აი აქიდან ეგრევე, არა, წინ აუ. როგორ რაღაც ისე, აი აქიდან ესე რო ახვიდე. მოდი, ეს ავიღო. მოიცა ეს მოუტეხო. მოტყდი. რატო ვერტიხავ ამას? აი. ეგ არის მოტეხე. მოტეხე, მოიცა, აი აქიდან ამიყვანე ხა მე გამაკეთებინე მაცადე. მაცადე. არ მანერვიულო. მოიცა. ბუმ. აუ არა დის აქ. ის მინდა ერთი ნეილი მინდა. Brother. I need one nail. Thank you. აი. ე, მაინც არიდები. აა, ზემოთ მოუტეხო ესენი, დაიცა. მოიცა. აი მეებს გამოვასწორებთ და გავაგრძელოთ თამაში. აი ესე. Просто აქიდან მე გადმოვაფარებთ რა ხვაზე ხარ. Hey. Why are you on AFK? და ეხა ბოძები გვინდა, ბოძები. და ბოძებისთვის კიდე ნეილები მინდა. აი აქ რო ხო ხდები? ჩამოგიყალიბეთ აზრი? What do we have? Hey. Hey, what the hell? რა გააკეთე? მოიცა ეს დავარიფეირო? ეგ არის. რა არის ეს? თარო? რატო ვერ ვდებ? Ha. ხო, მარა ზუგენის თავინა დამედა და ვერ ვდებ ტყუილად გავაკეთე. როგორ უნდა დადო? აა, აქ მოიცა, აი ესე შეაგდო ბიჭო. ე, what the? არატო. მე ამ ფერმას ზევი თავიდან ეხა. მიდი, ბრადერ. აა, ხო, კიდე მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ დალაიქება, თუ გინდათ რომ შემდეგი ეპიზოდი უფრო მალე გამოვიდეს და არ გეგონოთ რომ ანუ ძალით გალაიქებინებთ რა, ანუ ვისაც სურვილი აქვს რომ შემდეგი ეპიზოდი მალე გამოვიდეს, ეს წინა ვიდეოშიც თქვი და იმის წინაშიც რომ უნდა დალაიქოთ, ასე რომ ნუ გამოხტებით ხოლმე და ნუ ვიჭიმებით რა, please. ბიჭო, არაფერი არ გვაქვს მე მგონი, აუტოკეჩერებში არაფერი არა ვაფშე და ის იალქანი რატო არის დაკეცილი ხო მითხარი? იმიტომ რომ ღუზა გვაქვს ჩაშვებული. აა, მე რატო გვაქვს ჩაშვებული? აა, კონსულტანტი მეყავით ხო? ეს რა გააკეთე ბიჭო აქ? ვერავდი ვარ. ხო? მე რა გავაკეთე? შენ გააკეთე. კაი. არაზუიან. აქ არ გადავსულარ თუ ვიყავით? არა ავსულვარ. აჰა, კარგი, აღარც მახსოვს. ოკეი, მაშინ რა ვქნათ? ბიჭო, აი აქ მგონი შე, ე, მოდი აქ. I need your help. მოდი. Coming. მოდი. აა, მწყურია. მშია. კია. აა, ვერა მოხდები, ნუ ჩამო. კაი, მიდი ქვემოთ. აუ, ქვემოთ მეორეს არ შევონთე მე. მოიც. კაი, არ გვინდა აქ, მე მგონი მეც ვერაფერს. აა, უკანა მხარეს. არა ვარ თასულები. უკანა მხარეს. უკანა მხარეს ვარ გასასვლელები. წამოდი. აი, მოიც. ოპ, მოიც მერე. აი, იქითა მხარეს ვერ გადავხტებინეთა? ბუმ. აუ, შენი ჩავარდი. კაი, ამ ხეს მოვჭრი. ზვიგენი გვისატყავებს, რო იცოდე. ჩავარდი ხო? აიმე. მე მგონი, ოპა, წინ არის, რა ქვია, კონძული ოღონდის, რა ზემოდან როდ პროსტა ჩესტია. გამგე? კაია მერე. მაგას რა ჯობია, ძმო. აუ, მშია მეცტო. იმედია საჭმელი. აი ის მაქე, მანგოკი არა და რა არის ეს? ანანასი არა, მოიცა, კოკონატი. კოკონატი. ამას რატო არ აქვს შემთებული? მოიცა, ხორცი ხომ აქვს? კი, ხორცი დავდოაგერ. ხორცი ჩავაგდო. ეგ არის. და აქეთ ისე პატარა ხორცებს ხო შევწვავ? კი, კაც. Place plank ეგ არის. მოიცა, ისე აქ ორი ხორცი შევწვა ხო უნდა შემეძლოს და ის მაგ კიდე აქედან აქ რო გამოუწვით, ე? კოფერი? ხო, და მაგას დავარესერჩებ ეხა. მიდი. Copper ingot. ოპა, ეს რა არის, ე? რა? წვანე რაღაცისაა, რა ქვია. Play boardი რა, ქართულად როგორაა boardი? Circuit-ი? ო, ე, კაი რაღაც. და ოპა, ბატარი გავაძრე. ბატარიას მაგრა დასწორე. ოკეი, შევჭამოთ. ბოთლში აუ წყალი არ მაქვს ჩემი. ბუმ, მაქვს წყალი, რატო არასხია?
მერავიცი. მივედით, მივედით ამასთან, მალე, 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 მალე. ყუზა ჩავუშვი, როცა გეტყვი. ჯერ შორს ვარ, მოიცა, კაცო. ნუ ხე. შო, ძალიან შორს არ ვარ. როგორ არა, ის იალკანი. რა იალკანი? იალკანი, იალკანი არ უნდა იყუზა ჩააგდებ და всё, გაჩერდება. ხო, ვიცი, მაგრამ ხო უნდა მივდიოდეთ სწორად. ანუ ხო. ეგეც არის ხავე, ვერ შეგეწინა აღმდეგები. მოიც მე რომ მინდა განაცვლა, მალე წყალი. გადადი მე. რა წყალია? მწყურია. წყალი მწყურია. ჩაუშვი? არ გადახვიდე ჩემ გარეში, გაფიცებ. ბავშვებს გაფიცებ. მე არ გადა. ხო, მაგ წყალი მინდა. წყალი, წყალი, მოდი, მოდი ერთად. წყალი, წყალი, წყალი. ოლი წყალი არის ბიჭო წყალი გამოსული არ არის გამოსული მე მაქ ბოთლში და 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 გადმომისხი ნახე დამპალი აჰა შე ეგარი ეგარი და გორის დელა ეხა უყურეთ გაიზ იეი წავიდა წავიდა ოპა ეგა ვატუ ბოლტის კრაპები მეტალ მეტალი მაქ აი მე ზვიგენი აი მკმენს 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 გადავრჩი გადავრჩი გამდება საშიში ისტორიების დროდგება შენი ჯერია ეხლა მოიცა მეტალინგო დარესერჩებულია კი კი აა ოკეი ესეც ეს ესეც ვაა საღობო ყოჩი შენ აი მე ზვიგენი ჭამს ზვიგენი ჭამს ზვიგენი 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 არ მაქვს ის არ მაქვს აუ შენ საშიში ისტორიის დრო არის ჯერა აი დღეს შენ ყვებ წინაზე მე მოიცა. ერთ დღეს გავიღვიძე და რას ხედავ? ჩემი მეგობრის თლიანი ბოსტნეულის თლიანი მარაგი ერთიც ვიდეს შეჭამა. მეცნობარატომ ვაწეგ ისტორია. ჩემი მეგობარი ძალზედ გაბრაზდა ამის ხანებიდან ცეცხლი ასდიოდა და ამის მიზნად დაისახა ზვიგენის თავის მოკვეთა. ნახე რა, ტიპი საჭმელს მიჭამს, აი რა უნდა ელაპარაკო ამას. ფერმერი. წინ ბოშკა მოდის. უნდა იყოს ნაჭამი. კარგი. ბიჭო, აი ამდენი ჯოხები რო არის, ისე ვერ გავაკეთებთ. რამდენი? ქვემოთ, აი რამდენი ჯოხები. ესეა. იქნებ უფრო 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 მყარიის გავხსნათ, რა ქვია. შიტ. შიტ. ნუ მყარი ბოძები რა და ანუ თვითონ და. არის შიტ უნდა გახსნა. ეს რა არის? აა, ე, თოკის ისა, ე, ყველაზე მაგარია. თოკის ღობე. რა? თოკის ღობე. თოკის ღობე? ხო, თოკით არის ღობე რა. იალკანი გაშლილი გაქვს. კი, რატო ცუდად რატო მივდივართ? ცოტა მარჯვენში ატან, კაი, მეც მე შევატრიალებ. არ შეატრიალო. გაფიცებ. მოიცი, არა, საით მიდის. ინება საით მიდის. დავკრავ თავ იმას, დაიცა? მოიცა, ღუზა აშვებულია. აუ ღუზა გაქვს ჩაგდებული, ხო არ ღადაობ? და მგონია მივდივართ. უი მე. კარგი რა. აი ხა წავიდა. ღუზა გაქვს ჩაგდებული და ბიჭო, ბოჭკას ვუყურებ და არ მოდის იმენა და არც ჩვენ მივდივართ არსად. ჩემი კაი რა, ავტოკეჩერებმა წაიჭირეს ბევრი რაღაც. ოკეი, მოიცა ხა მე ვნახავ რისი დაკრაფტვა შეიძლება რამე კარგის რა. აი ესენი გვაქვს ბიჭო ეს რა არის? რა? არაფერი, დაი კიდე ბოლოშრეებია. აუ ის უნდა დავკრაფტო, აი ეს. ბო რაღაც ბორდის, აუ მაკიდა შეგვიძლია, მოიცა ე. წამოს ის კუხნია გავაკეთოთ, კუხნია. კუხნია? ხო, სანძრ სანძრ კუხნა. ანუ პირველი ოთახი არის სანძრ სამძრევ როგორ კუხნია კუხნია იცი ეგ ბაზარი არ არის იცი აი მე სან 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 აგრაიცის ქართული
Aur randomi khebi mak to. Sakaipot vaketeb me yak timena chem simas rakvia. Nivtebis shesanaghs. Guys, tu fikrobt ro sakaipot vaketeb da like it video. Erti like it. Tu fikrobt ar vaketeb mains da like it. Au, itsi ra uknatte. Hm. Re bareli. Da vichi. Kai, erti tsamit ekha me unda gavanatsil vak ragats ragatseebi. Chem chesch. Me saqvenlebs davitreve ekha teuzebs zam bevrtsal. Bevtsal. Gaikhare zma. Bevtsal tsu daitu. Aa! Ra. Nu mashine bicho, gekhvetsebi ra. Shemtkhovi chemeqama. A. Okay. Ekha unda chavalago pataras, vapshe pataras torejebshi, ragat chitobebi rats mak, unda gadavqaro es qavilis ragatsebi, es ra ari. Ohoi, randomi. Vaime ar chaiqaro bumishvele, male ragatsebs davqargav ekha. Ra khte, babo, ejo. Male mishvele. მოვედი მე. მოიცა ახარა აგერ. შო, აღარ. ვიო, ვიო. აღარ მიშველო. აღარ მიშველო, ბრატ. შო. ოპა, რამდენი რამე გავაძრე აქ პლასტიკები მარტო. შენ ტილაპია იცი რა არის? What? მოიცა აი ტილაპია. I need snacks. Snacks. Real life snacks, you know? აა, მიუხუთი ხო. კაი, ბუმ. რა შეწვი დღეს? ბუმ, გავწდებით, ბუმ. ბუმ. What? ეი! ა. წინ კიდე კონძულია. იმენა ჩვენ წინ. ა. Come on, bro. Come on. We will not get there. ჩააგდე. ღუზა ჩააგდე. მიდი, ჯერ მიდი, მე ჩავაგდებ. ჯერ ქრქანი. აუ, წყალი დავლია შემთხვევით. მიდი ცოტაც. აუ, პროსტა მშია. თან მალე მომშვიდება ძალიან თან. შო, ეგ არის, ჩავაგდო? ჩავაგდე. მიდი. წავედი. წავედი. თავარია, ზვიგენმა არ გვიკბინოს. ავდივარ, ავიღე. ოჰოი, ნანა. ნუ, кайლოთი არა. кайა, რევიო. განსაკუთრებული არაფერი, მაგრამ кайა. შო, ხუზა მოუშვა. და წინ მივდივართ კონძულზე და მე კონძულთან დავიძინოთ, გავიღვიძოთ და მე მოხიოთ. ოკეი. აუ, იალკანია ჩაკეცილი ნელა წავალთ. რატო? დორ ჩავკეცე. რატო ჩაკეცე? რატო? ამას დავიძინოთ და მე მივიდეთ. მოიცა, ჩააგდე ღუზა. აიღე ბევრი თევზები მაგ. ოუ, ხო არ გადაობი მენა, სამი თვის საჭმელი მაქვს. ჭამს, ის მაქვს დასაკრავტი მე. აუ, სადაა? მოიცა? სპიარი თუ არ დავკრავტე მე, აქ ეგრე არ გამოვა. სპიარი. ზღუზეში ჩავარდი. ზღუზეში. სპიარი სადაა? აი, აგერ. სადარი სპიარი, აი ბოლოში. როუპები მაქვს. აუ, მეტალინგოტი მინდა და ბოლტი. არის ზევით ამ. მეტალი? მეც მაქვს მე მგონი. მოიცა, სადღაც ჩავაგდე ოღონდ. მეტალინგოტი, აი აგ მეტალ ორი მაქვს აქ. ეს უნდა გადავიმასკნათ, ხო? გადავწვათ. ხო, ზევით სმელტერი რო არე, მაგრამ ხო, მოიცა ბოლტი მინდა, ბოლტი საჩავდე. იას. რა ჩააგდე? ეგ არის. მეტალ ჰუკი ჩამივარდა. გავყევი იმენა, სული გადავაყოლე. ის უნდა ჩამეგდო, გაფუჭებული ანკესი უნდა ჩამეგდო და გაფუჭებული. ანუ გაფუჭებული იყო იმენა პაშტი რა. აი, ხე. ხის, ხო, გაფუჭებული იყო და მაგას ვაგდებდი და მეტალ ჰუკი ჩავაგდი. აი მე მწყურია. აუ, ეს ვუდები რა თუდათ მინდევს ზვიგენი რომ მოვიდეს ეგრევე იმას იზავს. მიშველე, მოდი მალე. მოდი ვარ. ჰა. იცი რა ქენი? ორი წამი დაიცავი. მოვალ. ყველას დაცულად უნდა გვედოს წესით ჩესტები, სფიარი დავკრაფტო და მერე всё. სფიარი. აგერ არის სფიარი დავკრაფტე და დავდოთ აგერ და ეხა ეს უნდა ჩავდო აქ, ხო? აჰა, ჩავდე. ეგ არის. ეგ არის. წყალი გვაქვს ჩასასმელი იმაში, მაგრამ დაიკიდე ბოთლში მაგ. აი ხა ამას დაცვა როგორ გავუკეთო? გარიდან გავუკეთე, ხო ის? როგორ გახვედიე? გადაცურე? თავიდან დავდო. აა. კაი, ეხა გვინდა რომ დავკრასო დიდი ჩესტები. მოიცა მე დავკრასტავ და მერე დავდოთ. ანუ ერთ ჩესტებისთვის გვინდა რკინა. მე მგონი მაქვს ეს რაღაცა, მოიცა. აი აგერ კი ორი ცალი მაქვს.
А планкები, ну, планкები აგერ არ არის. უი, მე რამდენია. მოდი, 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 ბევრი მაქვს. Всё, კრაფტავ edit chest-ებს. Რამდენი დიდი chest-ი გაქვს? ორი დავკრაფტე, ეხა და შემიძლია კიდე დავკრაფტო. აი, მოიცა, აი მათ გაგითავის. აი, გორი გააგდე. იმენა გატეხე და აქეთ ხო გადმოიყრება. მიდი, ეგ არის. აჰა. მან დადგი ფოთლების. აი, ოკეი. აი ეს ხო ლიფები, palm leaf. ლიფ. მე გარი ხმა იყო. თუ გაინტერესებთ საუკეთესო პროგრამა ვიდეოების გადასაღებად ან სტრიმების ჩასართავად, აღწერაში მოცემულ პირველივე ლინკს დააჭირეთ, შემდეგ გადახვალთ აი ამ საიტზე, დააწყებით დაუნლოუდ ბეტას, დაინსტალირებთ და ისე ამოვნებთ. ახლა კი ვიდეო ეთერში. რა გინდა წყალ? აა ხო ისინი ავიღოთ. როცა ზვიგენია და ფთხილოთ. გაიშე. პეიამ. ზვიგენს გავარჭე? გავარჭე კიდე? ოპ კიდე? ღმერთს ფიცავარ ზვიგენი გამექცა. მივაჩმორე. აუ მოbrunდა. მოა ეხა. აი მე, აი მე, აი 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 მოვიდა. მოდი, მოდი. ოპ შენთან, ოპა, დავარტყი კიდე, მოკლავ ეხა. მალე მოკლავ. მალე მოკლავ, ბუმ. კა, მე დროს ვიხელთებ. აი ეს მაშინ კიდე შენთანაა, ხო? ამებს როგორ იღებე? რა? აი იმ რაღაც ფოთლებს. ეს უნდა დააჭირო და იღებს და არ ვიცი. არ იღებს. ე, მიკმინა. შენი დედაატირი. აი მე მშია. მოიცა შევჭამო? აუ მე. აი მე ოქსიგენი, ოქსიგენი. აი მე ვიხჩობი, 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 ბიჭო. ეგ არის. აი. მე ის მინდა ჩასვლა მინდა თო. სად? ვიგენი, სატყუარა რა შევგდოთ? სატყუარა. ე, წავედით. წავედით. კაი, ბუმ. პლასტიკები და რაღაცები გვაქვს ბლომად, ხო და რამე ხო არ გავაფართოვოთ თქო მეორე სართული თქო, ხო და კუხნიას დავდგავ. მეორე სართულზე ძმაო, იცი რა, იცი რა. ამზე შუბილ წაღლი, მოდი მოკვდი. მალე მოკავ. გონი მოკდა? არა. არა, არა, ცოცხალი. აჰა, კიდე? ვაიმე, ვაიმე, რა ლოუ არ. მოიცა, მოდი ახლა გავაფართოვოთ. კაროჩე, მე ავიღები მეებს, პლასტიკებს და რაღაცებს. მეორე სართული, კაროჩე რა. მეორე სართული გავაფართოვოთ კი რომ რაღაცებინა დავდო. მოიცა, ეს აქ კიდად მოვდოთ ჩანდაბას ცოტა ხნით. და რაღაცებსაც დავდგავთ, მაგრამ ჯერ გავაფართოვოთ, დაიცა. გავაფართოვებთ, აა, იქით გამოვახარო. ო, მაგას გეუნები. ე, მოიცა, ნეილები მჭირდება, ფუშენ. ნეილი გვინდა. ო, ნეილისთვის სკრაპი გინდა? ო, აა, მოდი. სკრაპები ხო. მოდი 40 ცალს მოქვს. უაი, მე ჩემი კაი. კაი, მოიცა, დავკრაფტო ხა მე ნეილები. სად არის? აუ, ის მომეცი, ნეილი მე მეგონა სკრაპები მომეცი. კაი, უყურე თითო ბოძი, ანუ თითო იმის გამოტოვებით ესე. ხო, ერთ გამოტოვებით. აა, ჩვენი სკამე. ჩვენი სკამები რა გინდა ლამასად იქნება ისე მანდ. მოიცა, ეხა ეს გავაფართოვო. მე ეს თუ გინდა მოგეხმარე. რა მე მოდი. ეს დავარი ფეირო. აუ, გამდება. კი არა და დააღა. ე, რატო ვერ, ან ხო, არა უშოს. მოიცა. სად არის ხა ბოძები, ბოძები აი აგერ. მიდი შენ ზევიდან გადმოაშენე. ერთ წამი. მე რაღაცას ვაკვირდებ ახლა ხო აზრზე ხარ. აი მე, ძალიან ბნელა მე მგონი. წავედი ხა მე მეორე სართულიდან გადმოვაშენებ იმებს. ფლორსა. ეს არის ერთი დიდი ჩესტი შიგნით. Wood floor-ი. ე, რუფის გაკეთება შეგვიძლია მერე. რუფი? თასა თავი რა. აჰ. ანუ კრამიტების თემაში. ეს რა არის triangle foundation? რა ჯანდაბა ის triangle-ი, მაიც რა ტესტო. აა, კუთხე გაიჩითა ბიჭო. მარა რა? კუთხე? ხო. მოიცა? კუთხე რა პონტი. ნახე? ნახე რა გავაკეთე. ვა. I don't know. ეს ალბათ ვიგენისგან თავდაცვის თემაა. ფაუნდეიშენია რამე? აი, გახედე გარიდან როგორ გავაკეთე ის. მოიცა ხა ამას ვაფშე მოვანგრევ. და ნახე რა გავაკეთო. მოიცა. ხედავ გარეთ? აუ ზვიგენი არ მიკვინოს.
მიშველე რა გინდა რა ვთვის ქვეშ ამოდი ამიჭედე ამოდი აი მან უკვე ამოსასვლელია მოდი რა შვები what ნახე რა გავაკეთე და ეხა უყურე რას რას ვიზავ მოიცა მოიცა აა სადარი კედელი ე what the hell ეს ეს არის დგება ბიჭო აი ეს კუთხე. აუ მოისა აბა ესეთი რაღაც თუ გამოვა ერთი წამი. აი დავდგი. так, ზემოდან მინდა ეხა კიდე რუფი. მოიცა, ეხა მინდა ეს ნიკოლოზ. ჰა. გაუცვალოთ ბრატ რაფტები. რატო? გამოიხედე აბა. მოიცა. რა ქენი? სათხარი. ე აუ, ცალკე აშენებ და თან მომყვები? აკეთ ის რამე გავაკეთოთ რა, სხვა. მანდ გა, ვაფშე ყველაზე ნახდი, ბრატ, ეგ მანდ გააკეთე ბოსტანი. აკეთ გავაკეთო ბოსტანი? ხო. ბაზარი არ. და აკეთ, მოიცა, მე ვაფშე ჩემი იდეა იყო ეხა, რომ გამეკეთებინა კუხნია. ხო და გააკეთე კუხნია, მე ქვევით ბოსტანს გავაკეთე. გონიშ, ჩვენზე დიდი რაფტი აქ გავაკეთე მე. I don't know. აუ აუ გალაგა ჩემი. ვაი მე ხეები დამეცალა ბიჭო, ხო არ გადაობ. რანაირად დაგეცალა 130 ცალი. 35 დამჭა. ზემოთ ვაკეთებ floors. ანუ მეორე სართულის floors ვაკეთებ და 4-ი მოვკვდა. საღო, მე დავაკელი მაგას ბევრი, ხო გითხარი? აუ, ხე აღარ მაქვს. აუ, просто სად გამიქცა შეხედე. ნუ ხე აღარ მაქვს. აბა, ჩემსკენ გადმოიხედე. სად, აუ, იმა რაკნა, ბიჭო. ხო არ გადაო. კონკურენტი გამიქჩნდა. ჩემი რაფტიდან არაფერი არ აიღო. აუ, გადაო. აი, ეტო გინდა. Hey bo. მაგიდა მაქ. მაგი. ჯანი, ჯანი. ო, და ლაიქეთ ვიდეო. კაი. კარჩე სადღაც აგერ იქნება. ეს იქნება კარჩე ჩემი კაბინეტი რა. და ჩემი კაბინეტი. აუ, დაჟე კაბინეტი გააკეთე შენი. უნდა იყოს აქ. ას უყურე რა. საჭმელი რომ მოგინდება, მე ჩემსაც გააკეთებ. აჰა. ი, გაჭირდი. სკამი მინდა. სკამი უნდა დავდგა აგერ. ეს წინიდან შე რამეს რო დააშავებ, რო დაგიძახებ, წინიდანაც უნდა დავდგა სკამი რო დაგსვაიქო. დაიცავიდე. ნახე ბაჟა, მიმენა რა. ხო და, წინასწარი ცოდე არაფერი დააშავო. დაიცა, აგერ სკამი, ანუ შენი ცოტა შორს უნდა იდოს, რომ აქ მე შორდან გეჩხუბო. აჰა, აი ესე. აი ხო, ჯან დაბასა ახლოს დავდგა. ოკეი. აჰა, სკამი დავდგი. ძალიან პროპორციულად დავდგი, მაგრამ არა უშავს. კიდე რა გვინდა ჩვენ? Bookshelf-ი, ოღონდეს კედელს რო გავაკეთებ მე, რა ეს ხალიჩა? ხო, ხალიჩა ჩემი კაი. ეს ხალიჩა. აქ იყოს, ხო. აგერ იყოს ხალიჩა ლამასად. კიდე რა გვინდა აქ? გვინდა ეს paint mill-ი, არა, ეს არ მინდა, pattern. აი ეს კი მინდა, მაგრამ არ მინდა. კაი, ნენელა რაღაცებს, აი კალენდარი გავაძრო. კალენდარი გავაკრათ. აი კედელზე გავაკრავ მომენტ ამას ოღონდის, რა ქვია. იმას რო ვიზავ მე. კარგად რო გავაკეთებ კედლებს და რაღაცა მე. ოკეი. ოკეი, სამი ბოჭკა დავითრი. აუ, იმა ნახე, რამდენი გაქხე ძმა, ცოტა მომე. ბევრი ბრატ, ტიპ თავის რაც აშენებს, ვარ გადავ. ისე მანდ გააკეთე ფერმა ბიჭო მართლა. ხო და მაგას ვაკეთებ. ოკეი, მოიცა გადმოვიყვანო, მაინც მარტო სულაც გძნობ თავს და შევიერთებ. არა, არ შენ რატო იერთე? იმირომტომ, მე მინდა მატო თამაში. აუ, რა თუ და შევაერთითო. ბიჭო! ოუ მომეხე. ხე მინდა. ბევრი. ბევრი. აუ, უჭ ნა გაყოფა როგორ მოსულა. მარჯვენა ღილაკი თან შუა ღილაკით. ო, თითო თითოს მას.
Really? Really? Ha, ori kartofili. Aha. Sadi, akhar geteo, akho khenda. Vaitsa, mchirdeba da rasqvi ar meteo. Flenkebs ver viqeb amis detats. Ai ge esen tor daikargeba. Sadi, gadatsvan. Tips randomi aqs, imteni momtsaro agar meteo. Vaitsa. Eh, mome flenkebi. Aha, shenis go bolok. აი ესე თავალბარე მამას გადაუ. მოდი ბიჭო მომეხმარე ეს გადავაფარო ჯერ. კუხნია. კუხნიას ვაკეთებ ამ ხელა კაცი ვარ და შენ კიდე არ ეხმარე ვინიკას. აუ კონძულთან ვარ ნიკა ხუზა. ხუზა? დავაი სად არის კონძული? ოპ, მიდი. ამის დავაი. 1 2 და 3. მოიცა, მოიცა, მოიცა. აუ შორს ვარ. კაი დაიცი. რამდენი ხანია ვიღებთ ბიჭო? დიდი ხანია მგონი. აუ ნაჯახი მომეც, ჩემი ნაჯახი და. აღარა ამა. ადაო. გაფუჭდა. აუ აქ ნახე რა ცოტა აკლია ასასვლელად, აი მინა პატარა გინდა, აი პატარა ახტომა და ეგა. აჩუკა. მოიცა? აჩუკა. აუ მომ მოდი, მომ მოდი, მალე. რა, what, what? I need your help. დაზე. ადგილი არც მე არ მაქვს. აა, კაი. Kai. I need to craft the shield. A bolt imi da erti tsali unda momse uechveli. Ar mak bolti. Ra gavaketi. Ragas davagde. Bolti ro ar mak. Au. Kai. Najakhs dasakraftat ra minda. Najakhi agarts mi aga. A bolti minda erti akats. Okay. Aha davkrafte najakhi da tsavetit. Modi. Modi help me. What? Adgili ha? Adgili artsa saqiro modi. Where are you? Un konzulze. Ha? Ha da. Sami. Eh. 1 2 3. Yep, boy. Okay, me go. Nitobi dameqara. What? Au, shitoba ra ari ro davtovo. Kho araferi. არაფერი არა, შითობა, ყვავილები არ მაქვს. ფოთლებს დაავტოვებ, მაგრამ რას ვიღებ? და ამდენი ჩესტები გვაქვს და განა და ნაწილე ხო. აი ეს წამი ეს დავაგდოთ და ბოლტი, აი ბოლტი ვიპოვე. და რა დავტოვო ეხა? კლეი გვჭირდება, არ გვჭირდება ხო კლეი? კლეები? კლეი ის კი, ანუ ჯარა პრინციპში მაგას მე რაც ვიშოვით და აი ეს არის პალმის ის მაგ ლიფ ფოთოლი, არა ეს. ეს რა არის? რაღაც ის სიდი არის და ეს წამოვიღოთ. მანგოს ისაა. მანგოს სიდი წამ კაი არის. მაგრამ რა დავტოვო? თუ გაინტერესებთ საუკეთესო პროგრამა ვიდეოების გადასაღებთან სტრიმების ჩასართავად, აღწერაში მოცემულ პირველივე ლინკს დააჭირეთ, შემდეგ გადახვალთ აი ამ საიტზე, დააწყობთ დაუნლოდ ბეტას, დაინსტალირებთ და ისე ამონეთ. ახლა კი ვიდეო ეთერში. ოპა, დაიკრაფტა, დაიკრაფტა. ეხა მინდა ეროუები. Arrows. მოიცა ხო? ქვა მინდა? და what აუ შენი. Leaf. და პლასტიკები მინდა, პლასტიკები კიდე აგერა. Okay, craft. შეიძლება გარი. ბევრი ისინი მაქვს. მოიცა? კარჯე. ისრები მაქვს, ყველაფერი მაქვს, მეტი რა მინდა ეს ნეილები ჩავალაგოთ. აკ. ესაკ ეს ხია მოვიყოთ სკრაპი. ვუდი ვაფშე цаრიელია ბიჭო. ვაიმე. გამაჭახარა. მომე. ჯერმე დამეხმარე და მე დაგეხმარები, ბრატ. ეგი საარჩენო დაპირებისა ვითარ. გაჭერდი. აჰა, 100 წალი ჩავდე. აუ, ჩემი ტიპს რამდენი ქონია და 1 საათი წუწუნებდი. ბევრი მაქვს, მაო, მე აქ ფერმა რომ აქ ტიშტო, ამარა. აა, მოიცა, მომეხმარე ხა, მოდი. რაში, რაკიტა. მეორე საათს ვაკეთებ და აი აქ მინდა ბოძი. და ნეილი არ გაქვს? არა. არც მე. ხო და შემეშვი რა.
და შემი ამ ხარ გამანები თავ საზამთროს თესლები წამოიღე არა ძევითა რ გამაჭედირო ნეილი არ გა მე სამსართული შენი იყოს კი სკრაპები მითავდება გილოცო მე არ მოგცი კიმალტა შე ეგარი მოდი ეხა დამეხმარე აქ სართული გავაკეთოთ და ვსიო მოდი უნდა მომენტო ზია ზია კაცო 20 და მეორე ზია კაცო კაი მე მინდა ეხა კედლები და 15 რკინას მოგცემ თუ ძალიან გინდა ოპა არა მე შეშა მინდა შო აღარ მაქვს შეშა აუ ბიჭო შეშა შეშა აღარც მე აღარ მაქვს ანუ ლაგინდა თქვა რომ შეშა არ არის და მყიდველი ეგერ 200 როგველოდება არ არის აჰა ბოლო 20 ცალი მაქვს ო დაეკრე ბიჭო მე აქ ნახე იმენა ვაკეთებ კაბინეტს აუ ის თავ ის კაბინეტისთვის მაწვალებს ამდენ საზზე ხარ თავისი კაბინეტისთვის ამახია 1-300 ცალი შეშა გაჩუნდი შეშა სადა რატო არ ვიძრებით ა ზევი თავალ კონძულზე შეშას მოვჭრი შეშა არა წამედ დამეხმარე ავიდე თან დამეხმარე ავიდე ჩემთვის მაინც აკეთებდე რამეს ნამუსიც გაისაქონე დამეხმარე საქონელი არ არის ძროხა არის რა გავაკეთე მე 1 2 და 4 ხო და კოჩი ხო მაჩმორებენ ხალხო მიშველო კაი იტყუება შენ მოდი აქ კაბინეტში დაუმთავრებელში აუ კაბინეტში მე პატი დაჯექი მოდი ჯერ კარი არ მაქვს შემდეგზე ვერ შემოხვალისე ეხა მითხარი რო გეძახი ჯერ ნოიცინი ხარ აი გინაგესროლო სვიგენი აი მოდი აქ ცოცკი დამოდი კაბინეტში დაბრუნდი აქ ოთახს რო ვაკეთებ რატო არ მოდიხარ და მეხმარები თელი შეშარი თითეს ოთახი ააშენე მე მოგეც ერთ წამი დამელოდე მამადლი კი რატო არ გაისროლა ეგ არ ვიცი მაგრამ გაჩერდი გულში გაყრილი მოიცა ამოგაძრო მოდი აქ ქვევით რო ოპა ამოგაძრო მე ავიღე საიკ მოკლედ ამოდი ზემოთ მოიცა ერთი ხეებს ამ არწყავ ბიჭო და ამოვალა რა აუა ეს და ამის ხეებს შენ თვალ გაგიჩე ხო მანდ ნახე ჰა სათხარ ფოკუსი გაჩვენო აუ სად არის ახ ჩემ აივანზე არის რო მომისმინე ხ შეინ ყველაფერს გაპატიებ ეხავე თუ ადგები და რაც კი ხე გაკ დაყრი ძირს არ მჭირდება შენი პატიება რა ო ამის მე ფრენდლი ფაიერი უნდა ჩავთო და შენ ახე რა გიქნა აუ შენ რა მოგივა არის ბაზარი არა კაი მოდი მოკლედ მეგობრებო იმედი მაქვს მოგეწონათ ეს სერიაც ეპიზოდიც უფრო სწორედ და დაელოდებით შემდეგს ხო და წავედით ეხა ჩვენ გემშვიდობებით და ზუსტად აი აქიდან გავაგრძელებთ ამ ოთახს შემდეგ ეპიზოდში დავასრულებ და ბუმს უფრო უკეთესად დავტუკსავ ხოლმე ხო და აბა ჰოთ და არ დაგავიწყდეთ ბუმის არქის გამოწერა რომლის ლინკიც ახში აღწერაში იქნება აბა ჰე აბა ჰო ესე მეორეთ ჩვენი რაფტი გაიყო